იღლებით ჩემო ნეკა. ისეთი არაფერი ჩვეულებრივად. აი ამ პარკების თრევამ კი მართლა ძალიან გამღალა. მაგაზე გამახსენდა. დღეს 100 კა მაქვს მისაღები საბერძნეთიდან. ჩემმა მეუღლემ გამოგზავნა. მართლა როგორ არის თქვენი მეუღლე? წვალობს ალბათ, ხო? რა გითხრა ჩემო? მუშაობს ხარ. წელებზე ფეხს იდგამს ორი კაბი მივაბიშობს. რა სიზამ, ეგეთი ცხოვრებაა. ვერაფერს ვერ იცი. ჩამოსვლას არ აპირებს? ჩემო ნანა, რომ მოთხოვო, ჩამოდიო. რო ჩამოვიდეს, რა გააკეთოს აქ? სამუშაო არ არის. უნდა დაჯდეს სახლში. და შენ არ გიფიქრია წასვლაზე? მიფიქრია კი არა, ქალი ყოველ დღე მეხვეწება ჩამოდიო, მაგრამ ჩემი თავის ამბავი ხომ ვიცი. ვერ შევეგუები ეგ იქაურობას. აი, ხო ამდენი ხანია აქ ამ რულს ვატრიალებ. მაგრამ მაინც ჩემი თბილისი ვირჩევდია ყველა შორის, რა ვქნა. ისე ოდესღაც ხო უნდა შეერთდეთ. როგორ არა? მერე? არ გიფიქრია მაგაზე როგორ? მიფიქრია, მაგრამ როგორ არ ვიცი. ყველაფერი კარგად იქნება, მარტო. ყველაფერი კარგად იქნება. ერთი მაგის იმედი.